მოგესალმებით კიდევ ერთხელ ძვირფასო რადიო მსმენელებო, მივესალმები ჩვენს ტელემაყურებელს და მე განსაკუთრებულად მიხარია ჩვენი სტუმრის მასპინძლობა და განსაკუთრებულად მიხარია იმ თემაზე საუბარი, რასაც ნათელა ურუშაძისა და გოგი გეგეჭკორის 100 წლის საიუბილეო თარიღი ჰქვია და აი ამ 100 წელთან დაკავშირებით ქალბატონ ნათელასა და ბატონი გოგი შვილიშვილმა ბრწყინვალე თეატრმცოდნე ანანო მირიანაშვილმა მოუყარა უდიდეს შრომას თავი და გამოსცა წიგნი, სადაც გოგი, ნათელა და ანანო სამივენი ყვებიან, უბრალოდ გოგი და ნათელა და ანანოს ძალიან ნოსტატური ფორმით ყვებიან იმ დროსა და სივრცეში მოგზაურობის შესახებ, რომელიც გაიარა ამ ორმა დიდებულმა მოღვაწემ ქართული თეატრისა და ჩვენს გვამოგზაურებენ მათთან ერთად. ანანო, იცი რა, 2013 წელს გარდაიცვალა ქალბატონი ნათელა, 2003-ში გარდაიცვალა გოგი, ისე მახსოვს ორივეს გარდაცვალეს, იანვარში გარდაიცვალა ქალბატონი ნათელა, თუ სწორად მახსოვს, თებერვალში, ხო, ახალი, იმიტომ რომ ის წელი იყო ისეთი, რომ აი მიყვნენ ერთმანეთს მეღვინე თუხუცესი, გიგალორთ კიფანიძე, გურამ საღარაძე, ჭაბუამირეჯიმი ბევრი, რეზო თავადგელა და ძალიან ისე დაცარიელდა, მაგრამ აი ახლა რომ დისტანცირდი შენ, აი თითქმის 20 წელი, 20 გოგისგან და 10 ნათელასგან ზუსტად საიუბილეო თარიღი და მიუბრუნდი ხელახლა მათ შრომას, არა როგორც შვილიშვილი, არამედ როგორც მკვლევარი, აი რა იგრძენი, აი რა როლი ქონდა მათ ქართულ ხელოვნებაში? პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის. იცი რა, სწორედ ეს იყო ჩემთვის ყველაზე რთული ემოცია, რომ დამევიწყებინა, რომ მე ვარ მათი შვილიშვილი და შემეხედა მათთვის რაღაცა სხვა თვალით. და ამ მათ არქივში სულ ჩამძრვალი ვარ, სულ რაღაცას ვკითხულობ, ვათვალიერებ და როცა ვფიქრობდი, აი რა შეიძლება და მე გამეკეთებინა ამათი საიუბილეო ხსოვნისთვის, ხო, შევეჭიდე მხოლოდ ამას, იმიტომ რომ ესეც საკმაოდ დიდი შრომატევადი ამბავი იყო და აი რო ფიქრობდი ფორმაზე, იცი რა, რატომღაც სულ ჩვენ აი ესეთ მოღვაწეებს ვხედავთ, წარმოგვიდგენია უკვე ასაკოვანი ღვაწლმოსილი და ხშირად გვავიწყდება, რომ ეს ადამიანები ახალგაზრდები იყვნენ, სკოლის მოწაფეები იყვნენ, სტუდენტები იყვნენ, ცელქები და ანცები იყვნენ და აი ის ცხოვრების ეს ეტაპები განულეს, რასაც ჩვენც ახლა გავდივართ. ამიტომ ჩემთვის ამოსავალი წერტილი ეს იყო, რაღაც ეცადე რომ დამენახა მათი ბავშვობა, ახალგაზრდობა, პროფესიაში შესვლა, დაოჯახება, აი ეს ეტაპები და იცი რა, მე რო ვიფიქრე რომ მათზე უკეთ საკუთარ ბიოგრაფიას ვერავინ ვერ მოყვებოდა და მე მასალა მაძლევდა ამის საშუალებას და ამიტომ ფორმატს თვითონ საიუბილეო ალბომის, წიგნი ალბომის არის ესეთი, რომ ისინი თვითონ ყვებიან საკუთარ ცხოვრებაზე. აი სწორედ ეს მინდა კითხო, თითქოს გოგი გეგეჭკორს დოკუმენტური ფილმი ამაზე გადაღებული არაჩვეულებრივი, ყველა საიუბილეო თარიღიას უხდიდნენ მას, აი არ ყოფილა მისი მრგვალი თარიღი, რომ გოგისთვის არ აღენიშნათ, ხო, საღამოები, იუბილეები, წერილები, რეცენზიები, ნათელასამდე წიგნი, თითქოს აი თვითონ ყველაფერი ვიცით გოგი გეგეჭკორს. აი რა არის ის, რასაც ამ წიგნიდან შეიტყობს კითხველი? იცი რა, გეთანხმები ამაში ნამდვილად, თუმცა მე თვითონ ხელახლა აღმოვაჩინე საკუთარი ბებია და ბაბუა და ბევრი რამ ისეთი ვნახე მათ ცხოვრებაში, რაც არ ვიცოდი. თუნდაც მათი სასიყვარულო მიმოწერა. უფრო სწორად, რატომღაც თალმხრივი არის, აქ არის მხოლოდ გოგის მიწერილი წერილები და ნათელას პასუხები არ არის. არ ვიცი, განადგურდა თუ ჩაიკარგა სადღაც, მაგრამ ესეც კი ძალიან ნათელა ინახავდა გოგისას და გოგი მარ შეინახა. არ ვიცი რატომ, შეიძლება ბინიდან ბინაში გადასვლისას დაიკარგან რაღაც ესეთი მოხდა. ჩემთვის, იცი რა, როგორც თეატრსოდნისთვის აღმოჩენა იყო კიდევ ის, თუ როგორი აი როლის მომზადების რა საიუველირო ეტაპებს გადიოდა, ასე ვთქვათ, გოგი. იშვიათია მსახიობი აი ამდენ წერდეს ასეთი თეორიული ნაშრომი, ეს როგორც ჩანს ნათელას გავლენაც იყო, მაგრამ უფრო ვფიქრობ რომ თავიდან მიხეილ თუმანიშვილის, იმიტომ რომ მათი მიმოწერაც არის ამ წიგნში, ნაწილი მხოლოდ. და რა თქმა უნდა, ბატონი მიშას დამსახურებაც არის. მიშა ყველა მის სტუდენტს და მოსწავლეს დაწერეთ როლის ბიოგრაფია, თხიურები და ამიტომ ეს წერა მათი პროფესია. დღეს ისეთ საინტერესოა ეს ყველაფერი, თუნდაც ჭინჭრაქას მაგალითად აქ არის მგლის იერსახის ანკეტა.
რომელიც იცი რა ეს სპექტაკლი ჭინჭრა ქარი სულ რამდენიმე ნაწყვეტი შემორჩენილი გენიალური თითოეული მათგანი არის გენიალური მაგრამ ჩვენ არ აგვაქვს საშუალება რომ მთლიანად წარმოვიდგინოთ როგორი სპექტაკლი იყო და თუნდაც აი ეს რამდენიმე ნაწყვეტი ესეთი პატარ-პატარა ჩანაწერები ჩვენს თვალში აღადგენს ასე ვთქვათ აი სპექტაკლს ხო აცოცხლებს ანანო იცი ხა მნიშვნელოვან რაღაც დეტალს შეეხე მაგალითად გოგის ბიოგრაფია ერთი იყო განსაკუთრებით პირველი პერიოდის სულ ისეთი მნიშვნელოვანი სათაურის როლები და ისეთი მეორე პერიოდში სულ ქონდა სამუშაო რაღაც ისეთი დიდი პაუზები გოგეს არ ქონდა ხო მაგრამ რთული იყო ყოფა იმ პერიოდში იმიტომ რომ ბრძოლა უწევდა თავის დამკვიდრებისთვისაც მე გულში შვიდ კაცას პერიოდს როცა ისინი მოვიდნენ და მეორე უკვე როცა მოვიდა სხვათაობა მოვიდა სხვა ესთეტიკა და გოგი იგივე შვიდ კაცადან უმეტესობა დარჩა მიღმა ხო რაღაც მნიშვნელოვანი პროცესების აი ამის გულის ტკენა ეს ჩანაწერი მე მაქვს ერთი წერილი ნანახი სადაც ერთ კრებაზე გამოდის გოგი ეროსის დასაცავად ეს არის ისეთი აი სრულიად სხვანაირი გოგი დავინახე აი უკომპრომი დაუნდობელი რაღაც აი ისეთი პირდაპირი ისეთი უხეში ამ სიტყვის კარგი სამართლიანი გაგებით და რაც ყველაზე მომხიბვლელია რომ ამას აკეთებს მისი მეგობრისთვის და არასაკუთარი თავი ეროსის და ეხა ეროსი რო აქ იყოსო მე ამას ვერ ვიტყოდიო და იქ ლაპარაკობს ეროსის ხო აი რა არის ის რაც გოგის ამ ხასიათის შტრიხებიდან მოხდა წიგნში და თუ არის ასე არის კი იცი რა როდესაც ეს პირადად მას არ ეხებოდა უფრო თამამი იყო იმიტომ რომ ვერასდროს ვერ აი ჩვენს კი შვილიშვილები და მე შვილებისგანაც მისმენია ეს რაღაცას რო ვთხოვდით ელემენტარულად რაღაცა დაუშვათ ორ ბილეთს რიგით სპექტაკლზე მაშინაც კი იყო პირველი პასუხი არა მე ვერ შევაწუხებ ვერავის აი სულ ეს კონდა ხოლმე რაღაცა შფოთვა მაგრამ როცა ეს არ ეხებოდა მას და მის ოჯახის წევრებს და სადღაც ხედავდა რომ სამართლიანობა ირღვევა იქ ნამდვილად იყო უკომპრომისო. აი, იცი, თუნდაც ეს ჩანს მაგალითად ბოლო პერიოდის, აი უკვე 80-იანი 90-იანი წლების მის ნაზრევში, სამშობლოზე, თეატრზე, ქართულ კულტურაზე, იმ ცვლილებებზე, რაც დრომაც მოიტანა პოლიტიკურმა ვითარებამ, ეკონომიკურმა ვითარებამ, ის ბევრს ფიქრობდა ამაზე. და იცი, ჩემთვის კიდე რა იყო საინტერესო გოგის შემთხვევაში, ის რომ თურმე ის ძალიან ბევრს იკვლევდა მაყურებელს, ძალიან აკვირდებოდა მაყურებელს. რაღაცა პერიოდში იყო რუსთაველის თეატრშიც, ახლა კი ჩვენთვის უცნაური ამის წარმოდგენა, მაგრამ ისეთ სპექტაკლებზეც კი როგორც დაუშვათ სეილემის პროცესი, დაუშვათ რიჩარდი, ესეთ საეტაპო მნიშვნელობის სპექტაკლებსაც კი თურმე აკლდა მაყურებელი. ნაკლებად დადიოდა ანტიგონე მიშათუბანიშვილის. კი, აი სწორედ ეს პერიოდი. და გოგის აქვს სერიოზული კვლევა იმაზე თუ რა არის ამის მიზეზი. აი მე სიმართლე გითხრა ამ კუთხით საერთოდ არც როგორც მსახიობ გიორგი გეგეჭკორს და არც როგორც ბაბუა გიორგი გეგეჭკორს არ ვიცნობდი. და ნათელას შემთხვევაში პირიქით იყო. ნათელა გავიცანი როგორც ქალი, როგორც ახალგაზრდა გოგონა, შეყვარებული, პროფესიაზე შეყვარებული, როგორ მიდიოდა ის რა ეტაპებს გადიოდა იქამდე, სანამ გახდებოდა ღვაწლმოსილი პედაგოგი და პროფესორი. ეს ძალიან საინტერესოა ჩემი აზრით. ანანო აი რთული ალბათ და ბევრი გულის წვეტა პროფესიაში ხო მითუმეტეს ახლა ბატონი გოგი ბოლომდე სცენაზე იდგა მე მახსოვს მაგბეთ საინტერესო იყო როგორ გავიცანი მე ის ბატონმა ჯემალ ღაღანიძემ დაგპატიჟა ჩვენ მაგბეთზე სადაც ჯემალი კურამი და გოგი თამაშობდნენ ალკაჩებს და მითხრა რომ როგ დამთავრდება აუცილებლად შემოდიო რომ გოგი და ნუ იცოდა რომ ვაბარებდი სამსახიობოზე თეატრალურში და ჩემთვის ეს რა იქნებოდა წარმოგიდგენ ხა ღამე არ მეძინა და უცბად ამ მაგბეტიდან და არაჩვეულებრივი იყო სამივე რაღაც აი ამათი ტრიო იყო განსაკუთრებული და მისტიური ქალებს თამაშობდნენ კოსტუმით ყველაფერი შევდივარ საგრიმიოროში და მხვდება რა სურათი ყინავს 97 თუ 18 წელია და ელექტროქურაზე გადაფარებული ძველი რაღაცა ლაბადა რომელიღაცა სპექტაკლიდან და
გოგის ჯემალს და გურამს მუხლები აქვთ შეყოფილი სამივე სამ ლაბადაში და შუაში აქვთ ეს ქურა მოქცევი და გაყინულები, ესე იგი სასცენო კოსტუმზე მობარებული სამოქალაქო ისინი ლაბადები და ანტრაქტის დროს აი ესე თბებოდნენ ერთმანეთთან და აი მივხვდი რომ რა არის სცენის მიღმა და რა არის სინამდვილეში. ბატონი გოგი და ქალბატონი ნათელას, მაინც სულ გოგი, იმიტომ რომ არტისტის ბუნება, თეატრმცოდნის ყოფე, სტილში იყოს და თავისთვის იყოს. აი როგორ შეეცადე, რომ ნათელა წარმოჩენილი იყო ისევე თანაბრად, როგორც ბატონი გოგი ამ სიტყვაში. ან შეეცადე, რომ არ ყოფილიყო ნათელას ბევრი თეორიული ნაშრომი და უფრო ყოფილიყო მისი პირადი განცდები, თუნდაც მიმოწერა ელენე ახვლედიანთან, რიხტერთან, მეგობრებთან. მე მგონი, რომ კითხველი დაინახავს სხვანაირ ნათელა ურუშაძეს. იცი რა, ის ბევრს იგონებდა თავის ბავშვობას, სხვათა შორის რაც ძალიან მძიმე ბავშვობა ჰქონდა ნათელას, იმიტომ რომ რეპრესირებული მშობლების შვილი იყო და ეს მოგონებები საკმაოდ ბევრია მის არქივში. საერთოდ მადლობა უნდა გადავუხადო იმისთვის, რომ ძალიან მოწესრიგებული და ესეთი მდიდარი არქივი დაგვიტოვეს, არამარტო მე, არამედ საერთოდ მთელ თეატრალურ საზოგადოებას. მე მახსოვს ბოლოს, როდესაც მივედი ქალბატონ ნათელასთან და მქონდა ეს ბედნიერება მასთან ურთიერთობის, აი როგორ ჰქონდა იცი საქაღალდეებში ჩაწყობილი და თაროებზე პატარა ის იყო რაღაც კარადა და აიო ამასო ჩემი გარდაცვალების მერე გამოცემენო, ამასო თუ მოვასწარი მე. ეხლა ეს მაგ დასამდო, მაგრამ აი ესე იყო რო გეკონა რაღაც კინო კადრისთვის იყო გამზადებული. არის ეს საქაღალდეები, ელოდება თავის გამოცემის დროს და მე იმედი მაქვს რომ რა გეგმებიც მაქვს დასახული მოვახერხებ. ანანო, ეს არის უკლევა სათეატრო პროცესების თუ მოგონებები? არა, ეს არის უფრო სათეატრო პროცესების კვლევა. პირადი დღიურებიც არის, სარეპეტიციო დღიურები. არის მაგალითად ძალიან საინტერესო მიხეილ თუმანიშვილთან მიმოწერა საქმიანი. არის დღიურები იმ პერიოდის, როდესაც ნათელა იყო რუსთაველის თეატრის სალიტერატურო ნაწილის გამგე. და ის თითქმის ყოველ სპექტაკლს ესწრებოდა და იწერდა შენიშვნებს. დღეს ასე იყო. ნათელაც აკვირდებოდა მაყურებელს, მის რეაქციებს, კონკრეტულ სპექტაკლებს, რა როგორ წავიდა, რა იყო შესაძლებელი და რა არა. ეს მაინც უფრო ისეთი ჩვენი ვიწრო თეატრალური სფეროა და ალბათ უფრო სპეციალისტებს დააინტერესებს. ანანო, შენ წეღან ახსენე მისი არაჩვეულებრივი როლი ჭინჭრაქაში, მგელი. და მოდით ახლა მოусმინოთ ამ არაჩვეულებრივ სიმღერას, სადაც ეროსი, ქალბატონ მედია ჩახავა, ბატონი გოგი და ქალბატონ ზინაკვერენ ცხელაძე ამ დღის კვარტეტს ასრულებს და შემდეგ რეკლამას და შემდეგ ისევ გავაგრძელოთ საუბარი.